შვილო? ასე, სად იყავი? ასე რატომ იქცევი? მითხარი, რომ გვიშინდელი შეჯიბრი ბოლო იყო. მაგრამ ასე არ აღმოჩნდა. ეს ამბავი ყველასთან ერთად გავიგე, როცა შენ და ჰელინი ჟურნალისტებს ელაპარაკებოდით. ჩვენი დაქორწინების ამბავიც უცხო ადამიანებთან ერთად გავიგე. ასე, მინდოდა მოგვიანებით მეთქვა. შენი გაბრაზება არც მიფიქრია. ისედაც ყველაფერზე ბრაზობ. ილიას, მე დედა გავხდი. ასე ცხოვრებას აღარ ვაპირებ. არ მინდა. ამაზე ბევრჯერ ვილაპარაკეთ. იმდენჯერ დამპირდი, მაგრამ პირობა არ შეასრულე. ვერ შეასრულე. თუმცა გადაწყვეტილება მიიღე და არჩევანიც გააკეთე. ეს ჩემი ცხოვრებაა. არჩევანში ვერ შემზღუდავ. ვერ შეგზღუდავ. პირიქით. ცხოვრებას შეგიმსუბუქებ. არ გამოგდის, ვერ ხედავ? ამიტომ გიშვებ. ასე, ჩემი ცოლი ხარ, ეს კი ჩემი შვილია. ასე რატომ ლაპარაკობ? თითქოს არ იცოდე როგორ მიყვარხარ. დარწმუნებული აღარ ვარ. თვალი არ იცის. შვილო, შვილო, ძვირფასო. საყვარელო. ასე, ეს რასასწაულია? სალიხ, შეხედე. ილიას როგორ გავს.